ზუდუ ბანდა, მოგესალმებით. ლუაის 21 ეპიზოდია და წინა ეპიზოდში ხო გავაკეთე აჯიმანიები. ეს ბუხრების როა 21 ხო ბაზარი არა 10 ვა დავიღალე 21 მეგობრებო მე 21 აჯიმანია გავაკეთე თქვენ ერთი მაუსი უნდა გაწიოთ ან თითი გაწიოთ და ლაიქს და საბსკრაიბს დააჭიროთ თუ ჯერ კიდე არ გაქვთ დაჭერილი წინასწარ ყველას ძალიან დიდი მადლობა ხო მე გაციებული ვარ მეგობრებო სურდო მაგ מחველებს და მოკლედ ცუდათ ვარ ასე რომ მოდი პირდაპირ დავიწყოთ Reddit-ის ლინკი აღწერაშია შემოდით იმიტომ რომ შემდეგ კვირას უნდა დადოთ პრაიმ ჰაუსის ვიდეო მიმები ფოტო მიმები ჩხუბები გარჩევები მოკლედ შემდეგ კვირის დავალება პრაიმ ჰაუსი ასე რომ ველოდები კარგ მიმებს კარგ ჩხუბებს კარგ დრამებს გარჩევებს და ასე შემდეგ პირდაპირ ნიუ მაკმონიშნული და ლეტს გო კაროჩი ნიკა მაგრამ იყვარხარა და ძმასავით მეყვარხარ და მაგარ პატივს ხსენ რა. რა კაცია. აი დაგხატე და ჯერ არ გამიფერადები. აი აფოუთი გამიკეთე რა გეხვეწები. რა კაცია, ბიჭო, აფოუთი, რა თქმა უნდა აფოუთი. აპლოდისმენტები. ესეთ ვიდეოს მართლა არ ველოდი, ასე რომ მადლობა. ოპა, ნიკა, ჩემი ძმა შენ დიდი ფანია და დაგხატა ვიდეოებში ნახულობდა ხალხს რო აკურთხებდი და მეც მინდაო ანდრია 8 წლისო. ხო არ ხატაო. ძალიან ძერს კი ნახატია, პროსტა დღეს რაინდობა არ გვაქვს. მაგრამ აფოუთი, აფოუთი მართლა ძალიან დღეს გვექნება აპლოდისმენტები. What? ანუ ოპა. ვა! ეს кай იყო მართლა. ვისაც ყიდვა მოუნდება, შეგიძლიათ ჩაიხედოთ და რაგა ვიყიდოთ, რა ვიცი. Благодарит. მაპატით აფოუთი კარგი იყო. ოპა, ნიკა TMG და დათუნა 2018 წელს და ეხა იქნება 2022. ხო, ცოტა გაიზარდა დათუნა ოდნავ. აუ, ეს რა გაძრეთ. ვინც არის ცით ფუფუ არის ფუტკარი რომელიც ჰარდკორში ყავს და მოგვიკვდა კი არა და შემომაკვდა მიკმინა და მოკვდა და საფლავი გაუკეთეთ და გვენატრებ კომენტარებში დაწერეთ ვის გენატრებათ ფუფუ იმედია ვიდეოში მოხვდებიო ჩემი ლოგო აქ დახატული აფოუთი კარგია მოხდი ვიდეოში ხარ ჩემი ფასე ნიკაო ოპა ა მე გითხარით აგერ ნახე ხა ბანი დაგედება სათხარ ბან ფუჩი ტეჩი ბან იუზერ ნეიმი ნიკა საბსკრაიბერები 20ა ეიჯ 17 წლის ვიყავი და ალბათ კარგი ო ნიკა 300ა 22 ეიჯი რამდენი წელია უკვე YouTube-ზე ვარ მეგობრებო თითქმის 7 მართლა ძალიან დიდი ხანია ვიდეოებს ვიღებ მეგობრებო და ამდენი ხანი თუ მინმე მიყურებთ და ჯერ კიდე არხი არ გაქვთ გამომწერილი ანუ ხო ვიდეოებს ვინც უყურებს 60%-ზე მეტი გამომწერი არ არის ხო და თუ უყურებთ ამ ვიდეოებს გთხოვთ რომ გამოწერას დააჭიროთ როდესაც მაგ აყიდე და მოგენატრა თურქეთში გემზე გორმე წინა ენდე დრაკონი მოკალი და შემდეგ ეპიზოდში აუ დასასწისი პირველი ეპიზოდი რა სიძახი საიდან დაიწყე და რამხელა ბაზა გავაძრე ერთი წამი ჰარდკორ პლეილისტი და პირველი ეპიზოდი. სახ შეხედეთ პროსტა. ანუ მეორე ცადმე, წამოდი. სახ შეხედეთ პროსტა რა იყო. ანუ ხო ხედავთ ეს რა არის და აი ესე გამოიყურება დღეს. აღიარეთ რომ მართლა ძალიან ერთ კი ბაზა მოხოდე ჰარდკორში. გეფიცებით ამას აფოუთი. ნიკა პლეის მაკოთხეთ ძალიან უწვალეო. ოპა, ეს მე მგონი, ეს მე მგონი, კაი უნდა იყოს. ეი, რა სიძახი წაწერა, ცუდად დანარჩენი ძალიან კაია. აფოუთი, დღეს რა ინდობა არ გვაქვს. აპლოდისმენტები. მე მგონი ხმამეც მე ვაუკე იმდენი ვახველე ცუდა აი და დავიდო. ჩაი დავოდი და როცა გამზადდება. ჩემი მთრალი ვახ აი აქ დავეცი. ესენი ანუ საერთოდ არაფერი მახსოვს რა ამ ბლოგიდან. მეორე დღეს უბრალოდ კამერით რაც იყო გადაღებული, ეგენი ვნახე. მაგის მე ამდენი აღარ დამილევია და არც დავლევ. რა სიძახი, ეს ის არის რაც მე მგონია. Ha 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 ha
მოგიყვეთ მეგობრებო, ეხა აქ რა ხდება რა, ნუ 17-18 წლის ვიყავი, არა 18 წლის ვიყავი მახსოვს, ცალკე გადავედი საცხოვრებლად და ერთ დღეს გადავწყვიტე რომ სტრიმი დამეტოვებინა ჩართული და დამეძინა სტრიმზე რა და ზაფხულია და კოღოს ქონდა, ანუ ფეხთან აი აქ ნაკმენი რა, უფრო ცოტა ზემოთ რა, ტელეფონი ხმაზე მოკლედ არ მიღვიძება არც მაღვიძარაზე და არაფერზე და ანუ აქ უბრალოდ გადავბრუნდი იდეაში და კოღოს ნაკმენი მომეფხანა და გარედან რომ ვერ მოვიფხანე, აი აქ ნახეთ გარედან რომ ვერ მოვიფხანე მოიფხანე და გავაგზელე ძინი, ანუ არაფერი განსაკუთრებული. მე ხო ვიღვიძებ და ანუ კამერა, ჯერ კამერას რომ ხედავ, წინ მიდევს, უცებ ვიხსენებ რომ სტრიმი ჩართული დავტოვე და ტელეფონზე ყველა მწერს ინსტაგრამზე მირეკავენ რაღაცა რომ ტრაკი მოიფხანეო რა და მე მეთქი რა, ტრაკი რომ მოიფხანე რა, მე რა მეთქი რა. მე ნახე ეს ვიდეო და თურმე ჩამიყვია ხელი. აი ერთ ხო, მეგობრებო, როიცოდეთ პრაიმ ჰაუსიდან მეც მომწერეს თავის დროზე და დამიკავშირდნენ და აი ეს არის მიზეზი რატო არ წავედი რა, ანუ იქ ხო ყველგან კამერებია და ძილის დროსაც გიღებენ და ეხა ძილში რომ ესე მოიფხანო ტრაკი და მე გამიბაზდეს რა პონტია. ამას რა თქმა უნდა აფოუთი. აპლოდისმენტები ჩემ თავს და ვინც ეს დამიდო იმას. გამარჯობა, მე ვარ აზრიანი ვიდე. რა? ამაზე დროშები ხო ამაზე უნდა იყოს. როცა გოგოს ფიქცეს ვახ კამერა გამეთიჩა, კამერის ელემენტმა დაგტოვა ზაპასი ელემენტი სტუდიაში, დავბრუნდით მეგობრებო, ჩაირთო ზაპასმა ელემენტმა გადაგვარჩინა და ლეტს გო. Nikas komebi be like ბერ დუმბერ ჯუმბერ ზუმბერ კომბე თუ არ დააფოუთებ გეიხარო, რა პრობლემაა ჩემს მომ აფოუთი თუ არა და გეიხარო, ე ეხ ამას ვინც დაწერთ შემდეგში ღმერთს ვიცავარ ყველას ფანს დაგადებთ. აი მოძოთ მოფსმის დროში გვაყვა დავლიოთ, მე თულის კამპეტი მე ყოველთ რა მოხდებაო პირდაპირ დედა. ოპა, რა სიძახი აფოუთი 11 სვარი მედია ცუდი არაო, ცუდი არაა კი არა, ძალიან კაია. აპლოდისმენტ, ეს ცოტა მგავს, ცოტა მგავს ჰედსეტით სკამით. აფოუთი ამასაც მგონი არ არის ძალიან ცუდიო. აპლოდისმენტები, რაღაცა კარგები მხდება. ვაა, აკ და რა ტიპია ხმეც ფიცავა. დაროვა. ვის გახსოვთ ძველი ვიდეოები მეგობრებო? ამას აფოუთი. კაი იყო ძველი ვიდეოები. TMG 12 წლის ბაღანე ვარო. აფოუთი. აპლოდისმენტები, მართლა კარგად გაგდახატული, ანუ ლამაზად არის ეს ნაწილი გაკეთებული. მომეწონა, მომეწონა. მგონი ხმას კარგავ იმდენ. ვინ ხართ მეგობრებო, ჩემნაირად ვიცი რომ ძალიან ბევრს გაქვთ ის ვირუსი რომელიც მე მაქვს და ყველას გახველებ, ზურდო გაქვთ და მოკლედ ჩაიზა, ვახ ჩაიადუღდებოდა ერთი წამი. ფეხები მტკივა ბუქნების გამო. ხოდა, გთხოვთ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ბებიას უთხარი რა მიყიდე, ასევე ბებია. ბუსკვერცხები. საღამოს დაბრუნებულმა ბებიამ ბუსკვერცხები მოიტანა. დღეს უსულოს იყო, ყველა პოსტი დავთვალიერე და რაც კარგი იყო ვიდეოში ნახეთ უკვე. შემდეგ კვირას პრაიმ ჰაუსის მიმები, ფოტოები, ვიდეოები, გარჩევები და ასე შემდეგ. შეგიძლიათ დაყაროთ Reddit-ზე, ლინკი აღწერაშია, ჩაიხედეთ უკვე 11500 ვართ და შემდეგ ეპიზოდი წესით საინტერესო და დრამებით, გარჩევებით და ჩხუბებით სავსე იქნება, ასე რომ არხი გამოიწერეთ და არ გამოტოვებთ შემდეგ ეპიზოდს. ბაბაი და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში.